მოგესალმებით, მე ვარ ნინო ფიფია, 24 წლის. ვცხოვრობ წალენჯიხის რაიონის სოფელ ოლოში. ამჟამად ვარ უმუშევარი და იმედია ეს ბევრი ხანი არ გაგრძელდება. წელს დავამთავრე მაგისტრატურა, პროფესიით ვარ ეკოლოგი. უნივერსიტეტის შემდეგ დაბრუნება იმიტომ გადავწყვიტე, რომ ჩემს მიერ მიღებული ცოდნა და გამოცდილება მომეხმარა ჩემი სოფლისთვის და ჩემს სოფელს დავგმოდი გვერდში იმით, რითაც შემეძლებოდა. ამჟამად მონაწილეობ ფერმერ ქალთა ეკონომიკური გაძლიერების პროექტის ფარგლებში, მუშაობთ გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან და ორგანიზაცია ნეფასთან ერთად, კერძოდ ვიკვლევ სოფელში არსებულ საჭიროებებს. ამასთან ერთად ჩვენ ჩავატარეთ კვლევა და ჩავთვლით ჩვენი სოფლის ქალბატონები და ახალგაზრდები. ჩვენ ეს კვლევა ჩავატარეთ ონლაინ. Იყო რამოდენიმე საკითხი განხილული და მოსახლეობამ აირჩია ის პრობლემები, რაც თვითონ უჭირდათ. ერთ-ერთი პრობლემა იყო ტრანსპორტის არარსებობა. სოფელს არ ყავს ტრანსპორტი არც მუნიციპალიტეტთან და არც ზუგდიდთან. დადის მარტო კერძო მარშრუტკა, რომელიც ახლა შიგადაშიგ დადის და ყოველ მეორე დღეს მოძრაობს და ყოველ მესამე დღეს და ასევე ძალიან გაძვირდა ტრანსპორტირების საფასური. ერთი გზაღირს 5 ლარი და შესაბამისად ორი გზაღირს 10 ლარი. ასევე ამ პრობლემებთან ერთად იყო ფეიბოქსის არარსებობა, იმიტომ რომ ელემენტარული კომუნალურები რო გადაიხადოს მოსახლეობამ, უწევთ ჯვარში წასვლა და მოგეხსენებათ ჯვარამდე არის 7 კილომეტრი. ერთ-ერთი პრობლემა არის კიდევ სოფლის და არა მარტო ჩვენი სოფლის, არამედ გარემოს პრობლემაც არის ის, რომ ჩვენ სოფელში არ არის სანაგვე ურნები. ნაგვის ურნების არარსებობის გამო ხდება სოფლის დანაგვიანება. ნაგვიანდება როგორც ნიადაგი, ასევე ჰაერი და ასევე წყალი. საფთიაკუცელი ჩვენ სოფელში საერთოდ არ არის და ადამიანებმა მედიკამენტები რომ შეიძინონ, უნდა წავიდნენ ჯვარში ან უნდა წავიდნენ ზუგდიდში. ხოლო რაც შეეხება სურსათის მაღაზიებს, რამოდენიმე მაღაზია არის, მაგრამ ის იქ არ არის ისეთი პროდუქტები, რაც ადამიანს და მოსახლეობას ჭირდება. გამყოფ ხასთან ცხოვრება ეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ აქ ყველაფერი, ანუ ყველა რესურსის მოძიება და ყველა ინფორმაციასთან კავშირი არის ძალიან რთული და თუ მოდის რაღაც ინფორმაცია, ყველაზე ბოლოს მოდის. ძალიან კარგი იქნება სხვადასხვა ორგანიზაციები ჩამოსვლა და ჩართულობა, რათა უფრო გააქტიურონ აქ მცხოვრები ახალგაზრდები და იყოს ძალიან საგრანტო პროგრამები, რომ იყოს მცირედი მაინც იმისთვის, რომ აქ მცხოვრები მოსახლეობა რამით მაინც დაკავდეს და თავიანთი სასოფლო-სამეურნეო სფერო უფრო განავრცონ. სამსახურის არარსებობამ გამოიწვია ახალგაზრდებისა და არა მარტო ახალგაზრდების, არამედ უფრო ხანში შესული ადამიანების საზღვარგარეთ წასვლა და ასევე იმის სტუდენტებს, რომლებმაც დაამთავრეს უნივერსიტეტი, სოფელში დაბრუნება აღარ სურთ, იმიტომ რომ აქ არ არის იმის პერსპექტივა, რომ სამსახური დაიწყონ. პანდემიამ ძალიან გაართულა სოფელში ცხოვრება და ძირითადად ქალი შრომა ერთიორად უფრო გაიზარდა. პანდემიის დროს არ იყო ტრანსპორტი და მუნიციპალური ტრანსპორტის არარსებობის გამო ადამიანებს უწევდათ კერძო მანქანების აყვანა და მაგით სურსათის მოტანა. მოგეხსენებათ, ეს ყველაფერი კი დაკავშირებული არის დიდ ხარჯებთან და ამის საშუალება სოფელში მცხოვრებ ადამიანს ამ ეტაპისთვის არ აქვს. დისტანციურ სწავლებასა დაკავშირებით ესეც ერთ-ერთი ძალიან დიდი პრობლემა იყო, იმიტომ რომ აქ არ არის კარგი ხარისხის ინტერნეტი. ზოგიერთ მოსწავლეს საერთოდ არ ჰქონდა კომპიუტერი და ზოგიერთს კი საერთოდ არ ჰქონდა წვდომა ინტერნეტთან. ჩვენ სოფელში ეს ერთადერთი შენობა არის, სადაც ბავშვები დადიან და აქ არის ორი წრე, ერთი არის ცეკვის წრე და მეორე კარატის წრე, მაგრამ როგორც ხედავთ, ამ კლუბს ძალიან სჭირდება რესტავრაცია და აქ არ არის ის პირობები, რაც ბავშვებისთვის არის ხელსაყრელი. და სოფელში ეს არის ერთადერთი ადგილი, სადაც მოსახლეობა იკრიბება და სადაც სხვადასხვა ღონისძიებები ტარდება. ვისურვებდი ისეთ გარემოს, სადაც ის ყოფითი პრობლემები აღარ ყოფილიყოს, რაც დღეს აქაურ მცხოვრებ ადამიანებს აქვთ. ასევე უფრო ყოფილიყოს მეტი პერსპექტივა, უფრო მეტი დასაქმების სფერო და არეალი.
და ის სტუდენტები დაბრუნებული იყვნენ სოფლებში, რომლებიც ამჟამად არიან სხვა ქალაქებში და თავიანთი ცოდნა გამოცდილება გამოიყენონ ჩვენი სოფლის გაძლიერებისთვის. სოფელში არ არის არც ერთი გასართობი ადგილი, კინოზე და თეატრზე საერთოდ ზედმეტი აქვს საუბარი, ელემენტარული გასართობი პარკი არ არის, რომ ბავშვებმა დრო გაიყვანონ და გაერთონ.